მოგესალმებით, მეგობრებო. ვაგრძელებ ჩვენ ვიდეოების სერიას თემაზე PMP სერტიფიცირება და ამჟამად შემოგთავაზეთ ფაქტიურად შემაჯამებელ ვიდეოს PI საგამოცდო გარემოს და სხვა საკითხებთან დამატებით საკითხებთან დაკავშირებით. ესე იგი, წინა ვიდეოებიდან გამომდინარე, თქვენ და წინა ჩართვებიდან გამომდინარე, მივედით ისეთ თემაზე, რომ მომზადებული ხართ, აპლიკაციაზე უკვე დასტური გაქვთ. და უკვე მზადხართ იმისთვის, რომ დანიშნოთ გამოცდა. ესე იგი, რასაკეთეთ, PMI საიტიდანვე შეგიძლიათ გადაიხადოთ თანხა, რომელიც გამოცდაზე გასვლა აუცილებელია. თუ PMI-ს არაწევრი ხართ, მაშინ ეს თანხა შეადგენს $555. თუ PMI-ს წევრი ხართ, მემბერი ხართ, მაშინ $405. თუმცა თვითონ მემბერობა, წევრობა ღირს ცალკე $129. ნუ ჯამში ეს 405 და $129 მაინც უფრო იაფი გამოდის, ვიდრე არაწევრისთვის გადასახადი, სხვაობა $21-ია. და ნუ იმის გარდა, რომ ვთქვათ, აი ამაშიც $21 იგებთ, გარდა ამისა თვითონ ეს წევრობა PMI-ს, ნუ საკმაოდ ბევრ ბენეფიტს გაძლევთ, ხო? იქ არის რაღაც კონფერენციებზე, ვებინარებზე, წდომა, მათ შორის უფასოებზე, ასევე ლიტერატურებზე, ლიტერატურაზე, ბევრ მათგანზე, რაღაც შაბლონებზე, ნეთვორკი გაქვთ ძალიან დიდი და ძალიან ბევრი, ვთქვათ, LinkedIn-ზეც და ისედაც სხვადასხვა დაკავშირებულ საიტებზე და კონფერენციებზე, მოკლედ საკმაოდ კარგი ბენეფიტები. ამიტომ შემირჩევა იქნება, რომ გახდეთ PMI-ს წევრის და შესაბამისად ფასდაკლებაც გექნებათ ცოტა გამოცდის თანხასთან დაკავშირებით და სხვა ბენეფიტებსაც სარგებლებსაც მიიღებთ. მოკლედ თანხის გადახდის შემდეგ PMI-ს საიტიდანვე შეგიძლია დაჯავშნოთ გამოცდაზე გასვლის თარიღი და დრო. ამ შემთხვევაში გაქვთ ორი ვარიანტი, ესე იგი, დანიშნოთ გამოცდა ადგილზე და საგამოცდო ცენტრში და დანიშნოთ გამოცდა ონლაინ, როდესაც აბარებთ ონლაინ PMI-ს გამოცდას. Ну, ამაზე PMI-ს გამოცდას. ამაზე ჯერ მოდი პირველი ვარიანტი განვიხილოთ, ეს საგამოცდო ცენტრში ნიშნავს და შემდეგ გადავიდეთ ონლაინ ვერსიაზე. ესე იგი, რა ხდება, როდესაც ჯავშნით გამოცდას ადგილზე, საგამოცდო ცენტრში. Ну, ესეთი საგამოცდო ცენტრი საქართველოში ერთი გვაქვს. ვისაც აქვს უფლება, რომ ეს PMP გამოცდა მიიღოს, ეს არის საერთაშორისო განათლების ცენტრი, ჭოველიძის ათ ნომერში, აი, სადაც TOEFL, GMAT და ასე შემდეგ სხვა რაღაცებით ბარდება. ირჩევთ ამ ადგილს, ნუ თუ საქართველოში გსურთ, რა თქმა უნდა, ჩაბარება გამოცდის, თუ არა და სხვა ადგილების არჩევის საშუალებაც გაქვთ, ირჩევთ ამ ადგილს ონლაინ, მე თვითონ PMI საიტიდან გადადიხართ და ირჩევთ. ირჩევთ შესაბამის თარიღს და დროს შემოთავაზებულ კალენდარში. Ну, როგორც წესი, ისე ამ საგამოცდო ცენტრშიც მოცემული, რომ PMP-სთვის გამოყოფილია 5 შაბათები, ანუ ყოველი 5 შაბათი 11 საათი AM, ანუ დღის 11 საათი შეგიძლიათ აერჩიოთ და თუ თავისუფალი იქნება კალენდარში შესაბამისი თარიღი და ეს ხუთშაბათს უნდა დაემთხვეს და დღის 11 საათი. თუმცა თუ განსხვავებული დღე და საათი არის თქვენთვის მისაღები, შეგიძლიათ თვითონ ცენტრს დაუკავშირდეთ, კარგი ხალხია და თუ რაღაც შესაძლებლობა იქნება, აუცილებლად დაგეხმარებიან და მოგცემენ იმის საშუალებას, რომ სხვა თარიღი და სხვა დღეც აერჩიოთ. და სხვა დრო, ხო? ესე იგი, საგამოცდო ცენტრშიც, ანუ იქ რო ირჩევ ონლაინაც, ორი ვარიანტი გაქვს, ერთი რომ კომპიუტერული ტესტი აიღო და მეორე ფიზიკა გამოცდა ჩააბარო ფიზიკურად ამობეჭდილ ფურცლებზე. Ну, მე არ ვიცი ხა, არ გამიგია ვინმეს ეს ფიზიკური ფურცლები აერჩიოს, ну, თუმცა არჩევანი არის. ჩვენ ხა ამ ვარიანტს არ განვიხილავთ, ანუ განვიხილავთ, როცა კომპიუტერული სისტემის მაგალით შევეხებით, ანუ როდესაც გამოცდას აბარებთ კომპიუტერული სისტემა. მოკლედ დაჯავშნოთ თარიღს და ადგილს და დროს კალენდარში, მოგეცემათ სისტემა, გამოგიგზავნით იქვეთ, მოგცემთ და მეილზეც გამოგიგზავნით უნიკალურ საგამოცდო კოდს და ვთქვათ, თქვენ უკვე შეგეძლებათ რომ გახვიდეთ, გადაიხდით, ну თანხა მანამდე გადახდილი გაქვთ, ну და ეს კოდის მერე უკვე შეგიძლიათ მიხვიდეთ შესაბამის დღეს, შესაბამის დროს საგამოცდო ცენტრში. Ну თუ ადრე არ ხართ ნამყოფი ამ ცენტრში, გირჩევთ რომ ერთი რამდენიმე დღით ადრე მაინც მიხვიდეთ და ათვალიეროთ ადგილი, იმიტომ რომ მე თვითონ გამოცდის დღეს არ შეექნათ პრობლემა, თქვა ძიებაში და ნიტავს ადა არის და შემდეგ ამაში რომ დრო და ნერვები არ დახარჯოთ და კი ადვილად მისაგნები ადგილია ძალიან, ხა ჭოველიძის ქუჩა, ვიცით ყველა სადაც არის, მაგრამ მაინც გირჩევთ რომ წინასწარ ერთი 2-3 დღით ადრე ნახოთ და ათვალიეროთ და დარწმუნდეთ რომ ნამდვილად ის ადგილია სადაც
სადაც გამოსდით, როს მიხვალთ. გამოსდაზეც ახლა იმ კონკრეტულ მაინც და მაინც წამიწამზე გირჩევთ არ მიხვიდეთ, ერთ 9-2 საათადრე მაინც მიდით, თან წაიღეთ აუცილებლად ID ბარათიან პასპორტი, მოქმედი, ID ბარათიან მოქმედი პასპორტი, სადაც ნუ ინგლისურად არის მითითებული თქვენი ის სახელი და გვარი, რომელთაც გამოსდაზე დარეგისტრი და საერთოდ რომელთაც აპლიკაცია გაიარეთ. აუცილებლად გირჩევთ, რომ ამბეჭდილიან ამოწერილი ქონდეთ ის საგამოსდო უნიკალური კოდი, იმიტომ რომ იდენტიფიცირება უფრო მარტივად და ადვილად მოხდეს, რომელიც აი რეგისტრაციის დროს გამოგიგზავნოთ მეთქი PMI რო გითხარით. საგამოსდო ცენტრში რომ მიხვალთ, გაგჩრიკავენ და აბსოლუტურად ყველა ზედმეტ ნივთს დაგატოვებინებენ სპეციალურ შესანახ საგანში და თუ ესე იგი გაქვთ საშუალება რომ ზედმეტი ნივთები რაც აუცილებელი არ არის დატოვოთ, შეგიძლიათ რომ არ წაიღოთ გამოსდაზე გირჩევთ. რა არის ხა ზედმეტი ნივთი? ყველაფერი. ცხვირსახლოცი, გასაღები, სათვალე ჩანთა, აბსოლუტურად ყველაფერს გატოვებინებენ. Ну, პანდემიის დროს ხო სათვალე თუ არამზის სათვალეს არამედ რაღაც წასაკითხან დასანახჩეულებრივ სათვალეს ოპტიკურ სათვალეს ატარებთ, იმას არ მოგახსნევინებენ, მაგრამ მზის სათვალეს და სხვა რაღაცებს დაგატოვებინებენ. პირბადეს ამ პანდემიის პერიოდში აუცილებლად უნდა გეკეთოთ, თუმცა იდენტიფიკაციის დროს რაღაც პერიოდით, რაღაც ერთი წუთით მოხსნიან, შეგხედავ რომ ნამდვილად თქვენ ახოთ და მე ისე გაიკეთოთ და პირბადით შეხვალთ, თუ ამის აუცილებლობა ისევ კანონმდებლობის მიხედვით იქნება მოთხოვნილი. ესე იგი, ხო, ერთი რჩევა კიდევ ის არის, რომ არ მიხვიდეთ გამოსდაზე თქვენი ავტომობილით. Ну, თქვენი ავტომობილით მით, მაგრამ საჭესთან მაინც და მაინც თქვენ არ იჯდეთ სხვა მიგიყვანოთ, თუ მაინც და მაინც თქვენი ავტომობილით მისვლა გინდათ. თვითონ მისვლისას კი არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ იქიდან რომ გამოხვალთ 4 საათის შემდეგ საჭესთან დაждდომა დამიჯერეთ რთული იქნება, იმიტომ რომ ძალიან დატვირთული და დამღლელი 4 საათი გელოდება წინ და არ ღირს თქო გარისკვა და მანქანაზე დაждდომა გამოსდის შემდეგ. ამიტომ თავის თუ გაქვთ საშუალება დატოვეთ ეს მანქანა, ან სხვა მიგიყვანოთ და სხვა წამ მიგიყვანოთ საგამოსდო ცენტრიდან. როდესაც მიხვალთ, როდესაც გაგჩრიკავენ და ასე თქვა ზად იქნებით უკვე რომ შეგამოწმებენ და მზად იქნებით რომ შეხვიდეთ საგამოსდო ოთახში, იქ გაძლევენ, ესე იგი 2-3 ფურცელს, ფანქარს თქვენსას, თქვენ რაც დაიღეთ იმას ჩამოთმეული გექნებათ პანამდე, ამიტომ თავიანთ ფურცელს, თავიანთ პასტას ან ფანქარს მოგცემენ. შეიძლება კალკულატორიც მოგცენ, თუმცა კალკულატორი საჭირო არ არის, იმიტომ რომ სისტემაში თვითონ კომპიუტერს ჩანჩე, ასე ვთქვათ, მოცემულია უკვე და არის ჩაშენებული კალკულატორი და შეიძლება არც მოგცენ, ну, ყოველ შემთხვევაში რომ მიუციათ მოთხოვნის შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში რომ არა და ასე რომ ეს 100% ვერ გეტყვით ამას, გააჩნია როგორი გამომსტელი შეგხვდებათ. ესე იგი, თვითონ ადგილი როგორია? 4-5 გატეხრული ადგილია, როდესაც თქვენს მითითებულ ადგილზე დაგსვამენ, იქიდან სხვას ვერ ხედავთ, არც თქვენ აწუხებთ, არც ის გაწუხებთ. ზედმეტი ხმაური, ზედმეტი მოძრაობა, გადაზახილი, გადმოზახილი სასტიკად აკრძალულია, ამის გამო შეიძლება გაფრთხილებაც კი არ მოგცენ, თავიდან გაგაფრთხილე, მე რაღაც წესებს რო გაგაცნობენ, მაგრამ თვითონ უშუალოდ გამოსდის პროცესში თუ ესე მოიქცევით, რომ გადაზახილით ან რაღაც გახედვით ან გამოხედვით, ესე დაიწყებთ მოძრაობებს, გაფრთხილების გარეშე შეიძლება მოხსნა გამოსდიდან. ამიტომ იყავით კონცენტრირებული თქვენს ადგილზე, თქვენს კომპიუტერზე, სადაც თქვენი საგამოსდო ისე თქვა კითხვებია მოცემული და იმას უყურეთ, ხოლო სხვა ადგილებში გახედვა, გამოხედვა და გადაზახილი, გამოზახილი არ არის საჭირო. თუ რაღაცა დაგჭირდებათ, აიწევთ ხელს და ეს მეთვალყურე ვინც იქნება, ეს აუცილებლად მოგაქცევთ ყურადღება, საკმაოდ გულისხმიერი ხალხია. კომპიუტერთან ზიხართ მარტო, პასუხცემთ კითხვებს, ანუ საგამოსდო კითხვებს. მეთვალყურე მოდის 10-15 წუთში ერთხელ და თავზე დაგადგებათ და გაგვირდებათ რამე ცუცხომარ ჩადიხართ, ხო, იქ რაღაც ყوار იწერთ საიდანმე, ან რაღაც ვინმე ყوار ანიშნებთ, მოკლედ აუცილებლად ამ შემოწმებებს აკეთებენ 10-15 წუთში ერთხელ. შეიძლება ცოტა უხერხული მომენტი იყოს, რომ თავზე ვიღაცა გადაგას, მაგრამ ნუ პირველი, მეორე, მესამე შემთხვევის მერე შეეჩვევით და ნუ გაანებებს თავს და იტყვით, რომ ნუ არის თავიდან მეპირადად, ესე ახედე უცნაურად მეთქი რა უნდა ამ ადამიანს, მაგრამ ნუ მიხვდი რაღაც პროტოკოლია და ეს უნდა მოიქცეს. საგამოსდო თვითონ სისტემა, სადაც აკეთებთ ამ ტესტებს და გამოსდას კითხვის პასუხცემთ, როგორც მანამდე სხვა ვიდეოებში გითხარით, საკმაოდ მარტივია, ადვილია მასში გარკვევა, მითუმეტეს და აუცილებლად ალბათ მანამდე მომზადებული იქნებით სხვა ტესტების კეთებაში და არ უნდა გაგიჭირდეთ, რომ აქაც
შეჩეული გარემოსავით იქნება თვითონ ეს საკამოსდოს, იმიტომ რომ ძალიან გავს მოსამზადებელი ტესტები ამ სისტემას, რომელთაც კამოსდას გადიხართ. არ გავჩერდები ახლა ამ სისტემაზე დეტალურად, იმიტომ რომ მარტივი სისტემა არის სულ კითხვა და 4 საუბრო პასუხი და უნდა გასცეთ და next-თან რაღაც next ღილაკზე დაჭერით, გადადიხართ შემდეგ ასე ვთქვათ კითხვაზე, ან უკან ბრუნდებით შესაბამის ღილაკით, ან გაფილტრავთ კითხვა გაუცემელ კითხვებს, პასუხ გაუცემელ კითხვებს შესაბამისად გასცემთ პასუხს. მოკლედ ძალიან მარტივი სისტემა, ამაზე აღარ გავჩერდები. როგორც ადრესს გითხარით 99 კითხვის შემდეგ შეიძლება 10 წუთი შესვენება, რასაკეთებთ ამ 10 წუთი, შეგიძლიათ იქვე დაისვენოთ, ანუ თქვათ რაღაც. მე მაგალითად ავდექი და ცოტა ხანი თვალები დავხუჭე, წავუძინე ცოტა, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად 4 საათიდან 2 საათი იყო გასული და ასე ვთქვათ, ცოტა შევისვენე. ადრესს ამწუხაროთ მე როცა ჩავაბარე მაშინაც არ იყო ეს 10 წუთი შიფტი გამოყოფილი, ამიტომ მე როდესაც შევისვენე ის საგამოსტო დროში შევიდა და იმ 4 საათს მოაკლდა. ეხლა ის 10 წუთი გამოყოფილია დასვენებისთვის, ასე რომ 4 საათს არ მოაკლდება, სპეციალურად შეგიძლიათ დაისვენოთ, შეგიძლიათ ადგილზე როგორც გითხარით, შეგიძლიათ რავის თქვენს მიერ აპრობირებული დასვენების მეთოდის მიმართაც, მაგალითად ზოგიერთ გდგება, გადის გარეთ, ნუ გაჩხრიკავენ გასვლისას, შემოდის ისე, რა ვიცი, წყალსვამს რაღაცა და მოკლედ შემოსვლისას გაჩხრიკავენ, დაждდება გააგრძელებს 10 წუთის შემდეგ ავტომატურად დაიწყებს სისტემა ისე ჩაირთვება და კითხების გამოტანას. რა ხდება ამ პროცესში? პროცესში ის ხდება, რომ როგორც გითხარით, ეს მონოტონური პროცესია, რაღაც არაფერი ისეთი განსაკუთრებული, ნუ მომზადებული უნდა იყოს კიდე ერთხელ გაუსვა ამას ხას, არა მარტო ცოდნის კუთხით, არამედ ფიზიკური გამძლეობითაც, რომ ეს 4 საათი ერთ ადგილზე რომ ჯდომით, რომ გაატაროთ, ძალიან ძნელია, ამიტომ ამაზე მომზადებულიყავით, წინასწარ გქონდეთ ესეთი ტესტები სახლში, ან სადაც ამეცადინო გარემოში, სადაც მეცადინეობ ჩატარებული, რომ აი 4 საათს განმავლობაში ხართ და პასუხცემთ 400 საკმაოდ რთულ შეკითხვას. მორჩებით კითხვებზე პასუხს. თუ კარგად ხართ მომზადებული, სავსებით საკმარისია ეს 4 საათი. ხანდახან ცოტა დროს მოგრჩებათ ხოლმე, გირჩევთ რომ მაინც გადავალოთ თვალი, თუ რამე გადასავლები ამ კითხვებზე თვალი. შეგიძლია დროზე ადრე დაასრულოთ კითხვარი, ანუ თუ მორჩით ყველაფერს, ან მაინც და მაინც არ დაელოდოთ 4 საათის გასვლას, თუმცა თუ 4 საათს დაელოდებით, ავტომატურად გაითიშება სისტემა. ანუ სისტემა რა, კითხვების რეჟიმი გაითიშება, კითხვების და პასუხის რეჟიმი. ან შეგიძლიათ ხელით თუ მორჩით უკვე პასუხების გაცემას გათიშოთ ეს სისტემა და ნუ უცნაურია რომ აი ამ სისტემას რო გათიშავთ და რო ველოდებით პასუხს, რო აბა რა მოხდება, აბა რა მოხდება, ამ დროს ამოდის რაღაც გამოკითხვა სარვეი, რომ აი როგორ მოგწონ ჩვენი საგამოსტო კარემო და რაღაც გამოსტა როგორ მოგეწონა და შემდეგ ნუ ნერვების მომშლელია ცოტა და ამაზე ალბათ PMI-მ თქვა რომ ამოვიღებთ ამას, ან საერთოდ სულ ბოლოს გადავიტანთ, თუ იმიტომ რომ 4 საათი რომ ესე დატვირთულ რეჟიმში რაღაც საკეთებ და ამ დროს კიდევ რაღაც გამოკითხვა გამოდის, ნუ ძალიან ბრაზდები და მე მგონი ახლა ცოტა ხანში ამოიღებენ საერთოდ ამას. იქვე მაგის შემდეგ რაც ვთქვათ გამოკითხვას გადაახდებით, ან გაივლით ამ გამოკითხვას, რაღაც 1 წუთი 2 წუთი ჭირდება ალბათ რომ გადათვალოს სისტემამ თქვენი გაცემული პასუხები, მეტი არა, და ხედავთ პროგრესს, რომ ვთქვათ ითვლის სისტემა თქვენს ქულას საბოლოოს და გამოდის შეტყობინება, ესეთი ტექსტი, მოკლე ტექსტი, სადაც წერია რომ გილოცავთ ჩაბარების შემთხვევაში, გილოცავთ რომ თქვენ ჩააბარეთ გამოსთან, ან congratulations დიდი ასოები წერია, past ანუ ჩაბარებას დიდი ასოები წერია და გილოცავთ რომ ჩააბარეთ გამოსთან. ნუ თუ ვერ ჩააბარეთ, ისიც დიდი ასოები წერია რომ უკაცრავად თადეთ შემდეგში გამოსვლა. თუ ჩააბარებთ გამოსთას და ასე ვთქვათ congratulations დაინახავს თქვენს საბოლოო რეპორტში, ანუ შეტყობინებაში გამოდიხართ ჩვეულებრივად გარეთ, გაძლევენ, გიბეჭდავენ ერთ ფურცლიან, ერთ გვერდიან რეპორტს ჩაბარების, აი კეთილად დამთავრებისა ჩაბარების ან ვერ ჩაბარების შემთხვევაშიც რეპორტს გიბეჭდავენ. თუ ჩაბარებით ჩააბარეთ, მაშინ იქვე არის აუცილებლად მითითებული, რომ თქვენ ნამდვილად ჩააბარეთ და დასტურად ეს უნიკალური ნომერი და ეს რეპორტი გეძლევათ, სანამ მან ნამდვილი სერტიფიკატი მოგივათ და ასე ვთქვათ ნომერი მოგენიჭებათ PMP-ს, მანამდე ამ რეპორტის ფურცელი შეგიძლიათ ნამდვილად დამოწმებული იყოს, რომ თქვენ გამოსთა კარგად ჩააბარეთ. ნუ თუ ვერ ჩააბარეთ, იქვე იმავე რეპორტში არის მოცემული, რომ ვერ ჩააბარეთ გამოსთა და მარტივი ფიდბექიც არის იქ, რომ რომელ მიმართულებაში რა შეცდომა, რა ასე ვთქვათ
როგორი შედეგი ჰქონდათ, ხო, იყავით მიზანთან ახლოს, მიზნის ზემოთ, მიზნის დაბლა თუ როგორ ვთქვათ იმ ნოლიჯერიების მიხედვით, რომელი ნოლიჯერიებიც არის თვითონ PMI-ის PMP-ის გამოსტაზე. მორჩა, დამთავრდება ესე გამოსტა და გამოხვალთ გარეთ და იქნებით ბედნიერები ჩავარების შემთხვევაში. ესე იგი, ხო, ერთი რაღაცა რაც გამორჩა არის ის, რომ სულ თავინა როდესაც გამოსტაზე მიდიხართ, ხომ ეცადეთ რომ არ იყოთ კარგად ნაჭამი, არ იყოთ ბევრი რაღაც სითხე მიღებული, ეცადეთ რომ რაღაც ენერგიის მომყვანი რაღაცა შეჭამოთ, მხოლოდ ბევრი სითხე არ დალიოთ, წყალი მაქსიმუმ, ან ვინმე თუ მაგალითად რაღაც ესპრესო ყავა, ეს ვთქვათ, გაძლევთ ძალას, ჯობია რომ ის დალიოთ, მცირე რაოდენობით არის და ამიტომ და საჭმელიც, რა ვიცი, შავი შოკოლადი თუ ენერგიას გმატებთ, შეჭამეთ ცოტა, ანუ ბევრი არ შეჭამოთ, ბევრი არ დალიოთ. თუმცა ის არ იყოს რომ თლად მშიერი და მწყურვალი მიხვიდეთ გამოსტაზე. წყალი თუ და მოგწყურდებათ და მოგინდებათ, ხელს აიწევთ და გამოსტელი ვინც არის და მეთვალყურე ის დაგეხმარებათ, თუმცა საჭმელიც და ესე ვთქვათ, რაღაც KP-ის დრო იქ არ იქნება და არც საშუალება. კარგით, ეს იყო საგამოსტო ცენტრში, ახლა ონლაინ რაც შეეხება ონლაინ გამოსტას. აქაც ყველაფერი იდეაში ანალოგიურად არის, ანუ თვითონ სისტემას რაც შეეხება და ასე ვთქვათ, რეგისტრაციას და ასე შემდეგ, ყველაფერი ანალოგიურად არის. ერთადერთი სანამ გამოსტა დაიწყება, ხო, თარიღსაც ისე ირჩევ, როგორც ვთქვათ, კალენდარში შესაბამისად, აქ უკვე საგამოსტო ცენტრი არაფერ შუაში არ არის და თვითონ ცენტრალური ოფისი, ანუ PMI-ის ცენტრალური ოფისი გაძლევს არჩევანს, რომელი თარიღი და რომელი დრო აირჩიო გამოსტისთვის და ეხლა იქ დარეკვა, რომ ეს ხარი და ეს დრო არ მაწყობს და რაღაცა, მე მგონი, არ ღირს მართლა, რაც შესაძლებლობაა მაქსიმალოდ ბევრი შესაძლებლობაა და შეგიძლიათ აირჩიოთ რომელიმე. როგორც წესი გამოსტი, თქვა თუ დანიშნოთ ამ გამოსტას, გამოსტის დანიშნვის, თქვა თარიღის და დროის დაწყებიდან 1 საათით ადრე თქვენ ესე ვთქვათ, გიკავშირდებიან PMI-დან და მზად უნდა იყოთ, რომ ჩართული ჰქონდეთ ლეპტოპი, კომპიუტერი, სადაც საიდანაც აპირებთ ამ გამოსტის ჩაბარებას. აუცილებელია, რომ ამ კომპიუტერს ჰქონდეს ვებკამერა, აუცილებელია, რომ ჰქონდეს მიკროფონი, აუცილებელია, რომ ჰქონდეს ესე ვთქვათ, იმის საშუალება, რომ თქვენ მოკიდოთ ხელი ამ ვებკამს და მას კომპიუტერს და მოატაროთ და დაანახოთ მთელი ოთახი იმ გამოსტელს, რომელიც ონლაინ გიყურებთ. აუცილებლად სისტემაში, როდესაც შედიხართ, გამომსტელი ონლაინ გაკვირდებათ, რა გარემოში ხართ და ათვალიერებინოთ ოთახი, სადაც იხართ და რჩევა არის და იქ თვითონ PMI საიტიც არის მოცემული, რა უნდა იყოს ეს რაღაც დიდ ვიტრინიანი და რაღაცა ესეთი ოთახი, საიდანაც სხვა ოთახში გასასვლელია ისეთი, რომ რაღაცა შეუძლია იქინა რაღაცა გაჩვენოს და გიკარნახოს, უნდა იყოს დახურული ეს ოთახი, კარგი ხარისხიანი ინტერნეტი უნდა იყოს, იმისო შუაგზაში არ გაითიშოს სისტემა და ამასაც ტესტავთ და ტესტა გიტესტავენ, თქვა, სანამ დაიწყება გამოსტა. არ უნდა იყოს დარღვეული, რა, მაგიდაზე, სადაც ზიხართა ეს ლეპტოპი ან კომპიუტერი გიდევთ, არ უნდა იყოს ზედმეტი ნივთები, ამასაც ანახებთ და ატრიალებთ და ანახებთ და თუ რაღაცა ზედმეტი შეამჩნიეთ, ხსნია გამოსტიდან. ანუ ეს საკმაოდ კაცრად არის ეს დაცული. თვითონ გამოსტა, ვთქვათ, დაიწყო, როდესაც დაიწყება ონლაინ გამოსტა, პერიოდულად ეს გამოსტელი აუცილებლად შეგიხმიანებათ ხოლმე და ისევ შეიძლება მოგცეთ მითითება, რომ რაღაცა ზედმეტი მოძრაობები არ გააკეთოთ და ისევ ხანდახან შეიძლება დაგათვალიერებინოთ ისევ ის ოთახი და ის გარემო, სადაც ხართ და გამოსტას აბარებთ. ანუ ეს ონლაინად საკმაოდ კაცრად კონტროლდება. ონლაინ შემთხვევაშიც ისე არის, 99 კითხვის შემდეგ შესვენება გეკუთვნით 10 წუთიანი. დანარჩენი ეს სისტემა, ყველაფერი, ასე ვთქვათ, მსგავსია ფიზიკურად, რომ ჩაგებარებინათ ადგილზე გამოცდა კომპიუტერულ სისტემაში. კიდე ერთხელ, ონლაინ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ კარგი ხარისხის ინტერნეტი, ანუ ინტერნეტი, ანუ მაინც და მაინც ის, რომ ასე ვთქვათ, დიდი, ასე ვთქვათ, გადმოწერის ან აპლოუდის ან დაუნლოუდის დიდი ხარისხი კონდეს და კარგი ხარისხი არ არის აუცილებელი, მთავარია სტაბილური იყოს და არ ითიშებოდეს წამდაუწყო. ამიტომ მე მაგალითად გირჩევთ, რომ თუ გაქვთ კაბელის ინტერნეტი შეერთოთ ან რა ვიცი, დაждდეთ კარგი ხარისხის Wi-Fi-ზე და მზად იყოთ, რომ ნებისმიერ დროს გადართოთ მეორე ინტერნეტზე, მაგალითად მობილურის ინტერნეტზე, რომ გადაერთოთ თუ რაღაცა მოუვა იმ პირველ ინტერნეტს, რომ ბექაპად გქონდეთ. მოკლედ ეს იყო სულ, ეს არის მთელი ამბები, რაც გამოსტაზე შეიძლება და გამოსაგამოსტო გარემოზე და თვითონ გამოსტის პროცესზე მეთქვა. ამით იდეაში PMP-ის სერტიფიცირებასთან დაკავშირებული სერიები ვიდეოების დავამთავრეთ, თუმცა თუ რაღაც კითხვები გექნებათ და დამატებით კიდევ ინფორმაცია
მოგინდებათ, რასაც კომენტარებში მოგწერთ, ამის მიხედვით შეიძლება კიდევ დამატებით რაღაც ვიდეო ჩავწეროთ და თქვენი საჭიროების სამე მოგმართოთ და მოგცეთ ინფორმაცია. სულ ეს იყო ამ ჯერზე. ადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ველით თქვენს კომენტარებს ჩვენი ვიდეოს ქვეშ და გამოიწეროთ ჩვენი არხი Flowmaster Online და შემოგვიერთით. წარმატებები.